მომდევნო კვირაში ქართული ოცნება პრეზიდენტის ვეტოს დასაძლევად ემზადება. გადაწყვეტილება არ შეიცვლება, მიუხედავად იმისა, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა საქართველოს ხელისუფლება სანქციების დაწესების შესახებ არაერთხელ მიუთითა. მაგალითად, სავიზო შეზღუდვა შესაძლოა არა მხოლოდ ოფიციალურ პირებს, არამედ მათი ოჯახის წევრებსაც შეეხოთ. ოპოზიცია იმედოვნებს, რომ დასავლეთიდან მკაცრი გზავნილები და მეორეს მხრივ დახმარების პერსპექტივა ზოგიერთი დეპუტატის ინდივიდუალურ გადაწყვეტილებაზე იმოქმედებს. ვეტოს დაძლევის პროცედურა სამშაბათს არის დაგეგმილი. Antony Blinken-ის განცხადება, რომლითაც სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნის გამკაცრებული რიტორიკა უკვე კონკრეტული ქმედებების ანონსში გადაიზარდა, მისმა თანაშემწემ კიდევ ერთხელ განავრცო. Jim O'Brien-ი აცხადებს, რომ ამერიკის შეერთებული შტატების სანქცირებულ პირთა პერსონალურ სიას არ გამოაქვეყნებს, რადგან ამის შესაძლებლობას კანონით განსაზღვრული უფლებამოსილება არ იძლევა. თუმცა ადასტურებს, რომ სავიზო შეზღუდვის ახალი პოლიტიკა არა მხოლოდ ოფიციალურ პირებს, არამედ მათ ოჯახის წევრებსაც შეეხებათ. სახელმწიფო მდივნის თანაშემწე ამბობს, რომ კონკრეტული კანონი და მის გარშემო არსებული რიტორიკა საქართველოს ევროატლანტიკურ არჩევანს არ შეესაბამება. ჩვენ ნათლად განვაცხადეთ ქმედებები, რომლებიც განსაკუთრებულად გვაწუხებს და ეს არის მცდელობა ძირი გამოუთხარონ დემოკრატიულ პროცესებს, კერძოდ ძალადობის გამოყენება და დაშინება. ხოლო თუ როგორ მუშაობს ეს კანონი, ეს ეხება არა მხოლოდ ოფიციალურ პირებს, არამედ მათი ოჯახის წევრებსაც. კიდევ ერთხელ, ეს არ არის იძულების ტაქტიკა. ეს არის განცხადება, რომ ჩვენს საზოგადოებაში თუ გსურთ იყოთ, მათ შორის ისარგებლოთ ისეთი რამით, როგორიც არის, თუ სად დადიან თქვენი ბავშვები სკოლაში, მაშინ თქვენ უნდა დაიწყოთ ამ საზოგადოების წევრივით მოქცევა. სულ ეს არის, რასაც ვამბობთ. ამერიკის შეერთებული შტატების უპრეცედენტო მკაცრი ტონი და ქმედებები ოპოზიციისთვის იმაზე მეტყველებს, რომ სტრატეგიული პარტნიორი გამჭვირვალობის კანონის მიღმა კიდევ უფრო დიდ ქვეყნის კურსის ცვლილების საფრთხეს ხედავს. სინამდვილეს ძალიან მარტივად არის საქმე. ჩვენ ამერიკის შეერთებულ შტატებს და დასავლეთს ამწუთად ცვლით რუსეთზე, ჩინეთზე და ირანზე. და ჩვენი მეგობრები ცდილობენ გამოგვაფხიზონ. რამდენად საკმარისი იქნება, მე ეს დარწმუნებული ამაში არა ვარ, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ქართველი ხალხის გამოსაფიზლებლად იქნება საკმარისი, თუ აქამდე თურმე სიცრუეში ცხოვრობდით, როგორც ბატონი ბიძინა იტყოდა და გვეგონა, რომ დასავლეთისკენ მივდიოდით და თურმე შუაგზაზე გადაგვიხვევია მმართველებაზე. აი ამას ნიშნავს ჩემთვის ეს განცხადება. რაც დღეს აკეთებს ოცნება, ეს არის ქვეყნის ინტერესების ფეხბურთში გათელვა სრულად, იმიტომ რომ თუ ვთქვათ, ქვეყანას მოაქცევენ საერთაშორისო იზოლაციაში, ეს პირდაპირი და მყისიერი საფრთხე არის უკვე ჩვენი სუვერენიტეტისთვის და დამოუკიდებლობისთვის. ეს უნდა გვესმოდეს ყველას კარგად. არც ერთი ჩვენი მეგობარი სახელმწიფო არ არის ოცნების მეგობარი ან რომელიმე მინისტრის მეგობარი. ისინი არიან ქართველი ხალხის მოკავშირე და მეგობარი სახელმწიფოები და ისინი იქნებიან მომავალშიც ქართველი ხალხის მოკავშირეები და შესაბამისად იმოქმედებენ. ოპოზიციის ნაწილს იმედი აქვს, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ერთი მხრივ სანქციების მოლოდინი და მეორე მხრივ დახმარების და ვიზა ლიბერალიზაციის პერსპექტივა ქართული ოცნების წევრების ერთობლივ თუ არა ინდივიდუალურ გადაწყვეტილებებზე მაინც იმოქმედებს. ოპონენტები მართულ გუნდს მოუწოდებენ სადავო კანონის ძალაში შესვლამდე დარჩენილი ბოლო საკანონმდებლო საფეხური ვეტოს პროცედურა მის გასაუქმებლად გამოიყენონ. საერთოდ არ მინდა ვინმე იყოს აფსიაში, წაიღეთ ეს რუსული კანონი უკან. ამერიკას მტრად აცხადებენ და ამერიკა რო ვიზებს შეზღუდვას უწევს ეს და ფინანსურ შეზღუდვას ის არ მოწონ. მთელი საქართველოს უხერგავენ ჩვენ შვილებს ევროპაში და ამერიკაში ჩასასვლას და თურმე არ შეიძლება ოჯახის წევრზე მერე გავრცელდეს სანქციები და მორჩეთ ამ ყველაფერსა გაიწვიეთ ეს კანონი, ანუ ოიძახიან რა ჩვენ გვაქვს 60%-იან ხარდაჭერა. გაიტანონ პლებისციტზე არჩევნებთან ერთად და დამთავრდება ქართული ხალხი გადაწყვეტს ეს კანონი უნდა იყოს ეს კანონი. სანქციები არის უკიდურესი ზომა, მაგრამ იმ შემთხვევაში, როდესაც ქვეყნის საგარეო კურსი იცვლება, როდესაც ქვეყნის ხელისუფლება აცდენილი არის საქართველოს კონსტიტუციაში გაწერილ ვალდებულებებს და ეს არის ევროატლანტიკური მისწრაფებები და სხვა ევროატლანტიკური სივრცისაკენ, ამავდროულად ირღვევა ადამიანის უფლებები. ცხადია, პერსონალური სანქციები ამ შემთხვევაში არის ის ღონისძიებები, რაც უნდა გატარდეს. ოპონენტების მოლოდინის საპირისპიროა მართველი პარტიის გეგმა. ქართულ ოცნებაში გადაწყვეტილების შეცვლას არაპირებენ და მიიჩნევენ, რომ კანონშემოქმედების გამო პარტნიორებისგან სანქციებით მუქარა უსამართლოა. სახელისუფლებო გუნდში ამბობენ, რომ ქვეყნის სუვერენიტეტის გაძლიერების მიზანი, რასაც მათი თქმით უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონი უზრუნველყოფს, ინდივიდუალურ სანქციებზე მაღლა დგას.
როდესაც ქვეყნის ინტერესი დგას პირველ პლანზე, რა თქმა უნდა, საკუთარი თავი აქ ნაკლებად საინტერესოა. ჩემთვის პრინციპულად მნიშვნელოვანია ეს ქვეყანა, ამ ქვეყნის მომავალი და საქართველო არასდროს და ვერასდროს იქნება ვინმეს კოლონია. რაც შეეხება ვიზა ლიბერალიზაციას, სავაჭრო ურთიერთობებს, პირდაპირ სავაჭრო ურთიერთობებს, ფრენებს, თუნდაც ევროკავშირთან მოლაპარაკებების დაწყებებს, ჩვენ მზად ვართ, თუ კონკრეტული ნაბიჯი იქნება გადადგმული, კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ იმას, რომ აღნიშნული კანონის არც საჭიროება იქნება დღის წესრიგში და არც აუცილებელი. თუ საჯარო დაგვეშინოთ ამ სანქციების, დამალული სია თუ ექნებათ, ეხა იქ რატო იქნება შიში, ხო? ესეც ერთგვარი შეურაცხყოფა ყველაფერთან ერთად. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ რაც მალე მიხვდებიან, რომ საქართველოს და მიმართებაში ჯობს, რომ მეგობრული და პარტნიორული ურთიერთობა გააგრძელონ, ვიდრე ასეთი მუქარები შეურაცხყოფები და შეტევები, მით უკეთესი იქნება როგორც ჩვენთვის, ისე ამერიკის მხარისთვის და ზოგადად ქართულ-ამერიკული ურთიერთობისთვის. შეუსაბამო არის ბილად, რომ თქვა, უფრო შორს რო არ წავიდეთ, რომ საკანონმდებლო ორგანოს ასანქცირებ, იმიტომ რომ იღებს კანონს, რომლის მთავარი მიზანი არის ჯურვალობის მიღწევა. სანქციებით მანიპულირება ცოტა არ იყოს, ძალიან ასე ვთქვათ, აშიშვლებს დამოკიდებულებას, რომელიც აბსოლუტურად არა კორექტულია, არასწორია, არაპარტნიორულია. სახელმწიფო მდივნის განცხადების შემდეგ სანქციების დაწესება კონკრეტულ კანონპროექტში გაჟღერდა. ქართველი ხალხის აქტი, რომელიც სენატში დარეგისტრირდა კონკრეტული პირებისთვის სავიზო შეზღუდვების გარდა, სახელმწიფო დეპარტამენტისგან საქართველოსთან დაკავშირებით გრძელვადიანი სტრატეგიის შემუშავებას, დაფინანსების და სამხედრო დახმარების გადახედვას ითხოვს. ინიციატივის მეორე ნაწილი კი ქვეყანაში სამოქალაქო საზოგადოების მხარდაჭერას და დემოკრატიის და კანონის უზენაესობის პროექტების ხელშესაწყობად 50 მილიონი დოლარის გამოყოფას ითვალისწინებს.